1921 წელი ჩვენი ქვეყნისთვის ტრაგიკულ მოვლენებთან ასოცირდება. ეს არის პერიოდი, როდესაც საქართველოში წითელი არმია შემოიჭრა, ეს არის საბჭოთა ოკუპაციის წელი. მოგეხსენებათ, ამ ომში ბევრი ქართველი იბრძოდა, მათ შორის იყვნენ ახალგაზრდები და მათ შორის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები. ერთ-ერთი მათგანი იყო მარო მაყაშვილი, რომელსაც საკმაოდ კარგად იცნობს ჩვენი საზოგადოება. მარო სწავლობდა უნივერსიტეტში სიბრძნისმეტყველების ფაკულტეტზე. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში. აქ ინახება მარო მაყაშვილის პირადი არქივიდან ძალიან საინტერესო ნივთები და ასევე მისი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფოტო. გველოდება ახლა ჩვენ ბატონის ურაბ გაიპარაშვილი, რომელიც ამ ფოტოს ისტორიასაც უფრო ცვლად მოგვიყვება და გვაჩვენებს საინტერესო ნივთებსაც. მოგესალმებით ბატონო ზურა. გამარჯობა. დღეს არის 16 თებერვალი. მარო მაყაშვილი აი ამ ომში საბჭოთა ძალების წინააღმდეგ გარდაიცვალა 19 თებერვალს. მარო მაყაშვილი გახლავთ სიმბოლო, ზოგადად ქართველი ახალგაზრდისა და უნივერსიტეტელისა, რომელიც გულმოდგინედ სწავლობდა, მაგრამ როგორც კი გაუჭირდა სამშობლოს, მან გაცვალა მერხი ომის ქარცეცხლზე. მარო მაყაშვილი წერს, რომ ის ძალიან მხნედ გრძნობს თავს ომში და ადარდებს მხოლოდ მისი ძმის შალვას ბედი, რადგან არ იცის სად არის, შალვას ამ დროს ომშია წასული და ამხნევებს მშობლებს. ჩვენთან ინახება რამდენიმე მემორიალური ნივთი მარო მაყაშვილისა. ეს არის მარო მაყაშვილის ყველაზე ბოლოს გადაღებული ფოტო, გამორჩეულია იმით უფრო, რომ დედანია და კიდევ იმითი, რომ მაქმანი აქვს გაკეთებული, მოჩარჩოებულია და ამისი ავტორი გახლავთ დედა მარო მაყაშვილისა. მარო მაყაშვილის გახსენებისას პირველი რაც თავში მოდის არის ეს ფოტო. დიახ, ეს ძალიან გავრცელებული ფოტო გახლავთ. სულ რამდენიმე ფოტო არის, მაგრამ ძალიან საინტერესო ფოტო შემიძლია გაჩვენოთ ასევე მარო მაყაშვილისა, რომელიც გიმნაზიის მოწმობისა გახლავთ, სანამ ის ჯერ კიდევ უნივერსიტეტის სტუდენტი გახდება. ეს არის ერთი მხრივ მარო მაყაშვილის საუნივერსიტეტო ცხოვრების დასაწყისი, სადაც ის განცხადებას წერს, რომ გთხოვთ მიმიღოთ უნივერსიტეტშიო და ასე ამავე დროს არის დასასრულიც, აქვე არის კანცელარიის მიერ გაკეთებული შემზარავი, მაგრამ ბიუროკრატიული წარწერა გარდაიცვალა. ჩვენთან ინახება ასევე მემორიალური ნივთები. სწორედ აი ეს ერთ-ერთი ნივთი, რომელიც ინახება უნივერსიტეტში, ეს გახლავთ მაკრატელი და არის ასეთი ცნობა, რომ ეს მაკრატელი ახლდა მას სწორედ ომის დროს, ჭრიდა დოლბანდებს, რომლითაც შემდეგ ჭრილობებს უხვევდნენ ჩვენს ახალგაზრდა სამშობლოს დამცველებს. ის გატაცებული ყოფილა სპორტით და ეს არის ჩოგანი, მისი ხელშენავლები. მას აქვს ეს წარწერა, რომელიც უკვე სამწუხაროდ კარგად აღარ იკითხება. მარო ზარდახშა, რომელშიც როგორც ქალბატონმა ნუგეშამ გადმოგცა თავის დროზე, მარო მაყაშვილი ინახავდა თავის ბარათებს და დღიურს, რომელსაც ის აწარმოებდა. გარდაცვალების მერე დედამ შეაჭრა კულული და ეს თმის პატარა მონაკვეთი ინახებოდა სწორედ აი ამ ზარდახშაში და როდესაც გარდაიცვალა მაროს დედა, დაიბარა ანდერძად, რომ ეს თმის კულული მასთან ერთად დაეკრძალათ. ასე რომ ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს მარო მაყაშვილის საფლავი, იცით თქვენ, რომ როგორც მოხდა სამხედრო ტაძრის ანგრევის მერე ფაქტობრივად აღარა გვაქვს საფლავები, მაგრამ აი მის დედასთან მის დაახლოებით ვიცით სად შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ დედამისთან არის დაკრძალული მარო მაყაშვილის თმის ბათმაც კი ბატონო. არამხოლოდ მარო მაყაშვილი ჩაება აი ამ არათანაბარ სამხედრო სასიცოცხლო ომში, უნივერსიტეტის სტუდენტებიც იბრძოდნენ, ჩვენი საზოგადოება, ჩვენი თანამედროვეობა ვალშია აი ამ სტუდენტების წინაშე. სწორედ ამიტომ ალბათ სიმბოლურია, რომ მარო მაყაშვილის კუთვნილი ნივთები, მისი ფოტოს დედანი ინახება აქ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, მარო მაყაშვილის სახელობის დარბაზში.